დღე დღეზე 9 მაისია ფაშიზმზე გამარჯვების დღე და ჰიტლერული გერმანიის და სამარცხებლად გერმანული ფაშიზმის დასამარცხებლად საქართველოს მაშინ საბჭოთა საქართველოს თავისი არშეობის მანდლზე ყველაზე დიდი მსხვერპლი გაიღო. გამარჯობა თქვენ უყურებთ გაცემას მეოურების ქვეყანა და დღევანდელ გადაცემაში მოგიტყობინოთ ვაკის პარკში დაღუპულ და აგდაგრძალულ უცნობ ქართველ მეოურებს. რამდენ ვერ ჩამოყალიბნენ ქართული და უცხოელი მკვლევარები თუ რამდენი ქართველი დაიგუपा საერთო ჯამში მეორე მსოფლიო ომში რუსები დღემდე ამ სამამულოომს ეძახიან და ბავშობაში მეც საბჭოთა საქართველოსში დავიბადე და საბჭოთა კავშირში და მაშინ ასე მოიხსენიებდნენ დიდი სამამულომი. ვიცით რომ 41-დან 45 წლამდე გძელდებოდა საბჭოთა კავშირისთვის ესომი და ამომში რა თქმა უნდა საბჭოთა 15 რესპუბლიკიდან ერთ-ერთი მათ შორის საქართველოს იყო. ჩაბმული ჩვენ უშუალოდ ბრძოლა არ შეგვეხო, სოხუმი და ქუთაისი და იბომბა სულ 1-2 ჯერ თელიომის განმავლობაში, მაგრამ uzarmazari msxerpli gaviget. dgemde rogorz gikhari zustat arvicit randomi daigupa iski vicit yi ro daakhloebit millionamde kartveli katsi da akaik kali tsipo gatsweuli am meori msopli omis frontebze tumtsa da daakhloebit albat 300000 kartveli daigupam ertiamdeni dasakhichrda tumtsa ა ერთი დანამდვილებით ვიცით რომ საქართველოსთვის ყველაზე ტრაგიკული ადგილი იყო ყირიმის ნახევარკუნძული ყირიმზე მშვიდობა დღესაც არ არის ბრzolа у просори داخла რუსებს اكو ოკუპირებულიცა ارتვის უკრაინას მაგრამ იქ როგორ განვითარდება მალე მოვლენები ნახოთ და იმედი გვაქვს რომ უკრაინა მალე დაიბრუნებს ყირიმს მაგრამ ყველაზე დიდი სასაკსკლაო საქართველოსთვის ჩვენი ერის არსებობის ისტორიაში ყველაზე დიდი სასაკსკლაო იყო ა ჩვენი მეომრებისთვის, ქართველებისთვის იყო ყირიმი და განსაკუთრებით კი ქალაქი ქერჩი. ა 42 წელს ქერჩე, ყირიმში, ყირიმის ფრონტიერქვა შეიჭრა ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და ნიჭიერი გერმანელი სარდალი, იყო ასეთი ა მანშტეინის ფელდმარშალი რომელსაც დაევალა ყირიმის აღება და რომელსაც დაევალა განსაკუთრებით ყირიმის გამორჩეული სამხედრო პორტი სევასტოპოლის აღება და მან ეს ამოცანა ბწინვალთ შეასრულა ყირიმის ფრონტის საბჭოთა მხრიდან ჩამოიშალა და ნაცილი ძალიან დიდი ნაცილი ტყetschავარ და ნაცილი დაიუღpa ზოგმაკი აკა იქ თავი შეაფარა სხვა სხვა თავშე საფრეებს და დაახლოებით 15000-მდე ჯარისკაცი თავ საფარებდა ა ქერჩტან არის ასეთი აჯიმუშკაის ქვის სამტეხლობები იქ ქვის სამტეხლო იყო კUIS კარიერი იყო თავის დროზე და ოდიდგანთელი მე-19 საუკუნიდან მოყოლებული და იქ უზარმაზარი გვირაბები იყო 10 და 15 კილომეტრი გზელდებოდა მიწისქვეშ გვირაბები და იქ დაახლოებით 15000-მა ჯარისკაცამ და ერთი ამდენმა მშვიდობიანმა მოსახლემ 42 წელს თავი შეაფარა სწორედ ამ სამტეხლოებს არაერთი დოკუმენტური ფილმი კადრიც არის ამისი არაერთი მხატვრული ფილმია შემდეგ გადაღებული ძალიან დიდი პრობლემა კონდათ იქ გამაგრებულ აჯიმუშკაის სამტეხლოებში გამაგრებულ მეომრებს წყლისმო მოებასთან დაკავშირებით გერმანელები დაუნდობლად ხანტმორაუდრენ, ხან გასუშებდრენ, расარშებოდრენ, რომ მოეხოთსა და საერთო ჯამში random-ი მე თვითიანი წინააღმდეგი, შემდეგ აჯიმუშკაის ქვის სამტეხლოების დაიფყრეს და მთლიანად ყირიმი დაიფყრეს. დაახლოებით, დაახლოებით ქერჩტან 90.000-მდე ქართლია დაგუპული. Arsad Arasdros Erdbashat ამდენი ქართლი არ დაგუპულა, დაიგუპა მხოლოდ керჩი, ყირიმის ნახევარკუნძულსა და მადგან გარკვეული ნაწილი ქართველებისა чайხოთსა და დაიგუპა სწორედ ამ აჯიმუშკაის ქვის სანტეხლოვში. 75 წელს, 1975 წელს, როგორც თელサブჭოთა კავშირში машиндельში აღინიშნებოდა 30 წლის თავი მეორე სოფლიო ომის დამთავრებიდან გადაწყიტეს რომ 75 წლის 9 მაისს საბჭოთა კავშირის შემდგენლობაში იყოთ 15 ვერესპუბლიკაში დიდი ზარზეიმით დაეგრძალათ მოეძებნათ ხედრები 15-ვე რესპუბლიკის არომადგენლის და უცნობ ჯარისკაცებად დაეგძალათ. ტაჯიკებს, ტაჯიკი მეომარი უნდა მოეძებნათ, სადღაც მეორე მსოფლიოის ფრონტებზე ყირგიზებს. ყირგიზი რუსებს, რუსი ქართველებს, ქართველი და როგორც ირკვევა, მაშინ ქართლის სამხედროებისგან ხუთ კაციანი კომისია შეუდგენიათ, სამი აქედან გენერალი ყოფილი, ორი პოლკოვნიკი და მათვის დაევალებიათ, რომ მოეძებნათ ქართველები. ბევრი არიფიქრა ამ ჯგუფმა და წავიდა იქაც ყველაზე მეტი ქართველი ერდ შა დაიგუपा, როგორც გითხარით, ეს ადგილი იყო და არის ქერჩი და მათ შორის ერთ-ერთი ასეთი ადგილი იყო აჯიმუშკაის ქვის ამტეხლობი და მოკლედ ეს ხუთკაციანი ჯგუფი ეძებდა ქართველ მეომარს და ეძებდნენ რითი ახლა როგორ მიხდებოდი ქართული იყო თუ სხვა მაშინ მეო სოფლიო მისდროს წესი კონდა სამხედროებს რომ ტყავის ტყავის kamarში პატარა ესეთ რკინის მასრას იდებდნენ საცახელი და გვარი ეწერათ. შემდეგ ამერიკელებმა ჯეტონები მოიგონეს საც პირადი ნომერი სისხლი ჯგუფი და საცელი და გვარია. ეს უფრო ცივილიზებული ამანო საბჭოთა ვერსია არის და უფრო ძველი ვერსია იყო, რომ აი ეს kamarში კონდოთ ჩაკერებული პატარა რკინა რკინის მასრა და აი მასრაში საცელი და გვარი იყო და ერთ-ერთი უпоვიათ ახალგაზ და 22 23 წლის ბიჭი ეს ჯგუფი ამბობს, სხვათა შორის, უნდა ითქვას, რომ სამივე генераლმა და ორივე პოლკოვნიკმა საიდუმლო საიდუმლოდ საფლავში ჩაიტანეს, ისე რომ არ გათქვეს აი ამ ჯარისკაცის ინაპოვნი კერჩი, ნაპოვნი ქართველი ჯარისკაცის વિનાობა. ერთი რასაც დანამდვილებით ამბობდენ, რომ ნამდვილად დასავლეთ საქართველოსოდან იყო. მე ვარ აუდო პროა ესე მკაფიოთ და მოჭრილა შეგვიძლია მეგრულ გვარებზე ვთქვა რომ აი დასავლეთ საქართველოდან იყოს. შეიძლება ვწდები, შეიძლება არ ვწდები ყოველ შემთხვევაში 22-23 წლის ქართლი ბიჭი აღმოაჩინეს ქართლი ბიჭის ხედარი აჯიმუშკა ის ამქვის სამტეხლოებში და აიქერჩიდან მთელი ჩრდილო კავკასიის გავლით, შემდეგ უკვე აფხაზეთის გავლით, ჯავშან ტრანსპორტიორიში, ჯავშან ტრანსპორტიორით აი ეს საზეიმო ჩამოასვენეს და თურმე ქალა-ქალაქ ჩერდებოდნენ და იყო მთელი გლოვა და დატირება, იმიტომ რომ როგორც ვიცი ძალიან ბევრი მათ შორის შემიწინაប្រებიც არიან, უგზოუკლო დაcargargulები, მათ შორის ქერჩი ვიცით რომ ის წავიდნენ, იბზოდნენ და გაქრმათი ალიკვალი არცაფლავია არაფერი და რჩენილი არ არის და ყველა თავისად მიიჩნევდა თურმე თელსაკარტოოში გზა და გზა და ყველა თავისებურად ტიროდა ამジャრისკაც ჩამოასვენეს საზეიმო ცერემონია დაიწყო თავისუფლების მოედნდან ის დასვენებული იყო სამხედრო ლაფეთზე 1975 წლის 9 მაის აქ დიდი სამბით დაგძალეს და მას შემდეგ ენთო მაშინ дегенთო აი ესეთი ცეცხლი ეხლა აქ რეაბილიტაცია მიდის ვაკის პარკში და ვიცით როგორი მძიმე ამბებიც იყო ვაკის პარკის ჩადრევანთან დაკავშირებით ეს რეაბილიტაცია აშკარა ძალიან შენელებული ტემპით მიდის მაგრამ ერთ დროს ეს იყო მოსალოცი ადგილი მეც მაგალითად პატარა რო ვიყავე პიონერი რო ვიყავე მე მე ხუთე მეექვსე კლაში აქ მოგვიყვანეს გაგوامწკრივეს ფიც დაგوادებიეს პიონერის და ამსაფлауზე მოგვიყვანეს. ეხლა დღეს ცოტა კონტექსტიდან ამოვარდნილია, რა თქმა უნდა, კი, ქართליה, კი, ქართველი მეომარია, რომელიც იბრძოდა ძალიან დიდი ბოროტების გერმანული ფაშიზმის წინააღმდეგ, მაგრამ რა თქმა უნდა, უკვე გულს აღარ ხდება ააサブჯოთადროს დაუპული ქართველების ხსונה ისე თუმცა ძალიან კარგი იქნებოდა ამას იმ პრეზიდენტმა თქვა სხვათა შორის და მეც მიმაჩნია რომ გმირთა მოედნის არამდებარეობა არ სიურცე არ არის ჩვენი გმირების ხსოვნისადვი შესაფერისი და ძალიან კარგი იქნებოდა თუ მოხდებოდა ამ სიურცის ესეც ქართელია დასავლეთ საქართველოსdan 20 22 23 წლის biçი აქვე დაახwritეს ქართველი პატრიოტები 23 წელს ბოლშევიკებმა მაჩორის ილია ჭავჭავაძის დიშვილი გენერალი კოტია ფხაზი და სხვაები გამორჩეული ქართველი ოფიცრები ახალგაზრდებით და განში შესულებით და კარგი იქნება და შესაბამისად ხსოვნისთვის იდეალური ადგილია. კარგი იქნება თუ ამ სივრცის რეაბილიტაცია რეაბილიტირება მოხდება იმდანაც, რომ ეს იყოს ძენი გმირების ხსოვნის ყველაზე მთავარი მოსალოცი ადგილი და მოსალოცი ეპიცენტრი გმირთა მოედნიდან გადმოვიტანოთ აქ ამ სივრცეში და ხსოვნა მივაგოთ და პატივი მივაგოთ იმ 300000 ქართველსაც და მათ შორის ამ 22 წლის 23 წლის ქართველ უცხო მეომრსაც და დანარჩენ შეფსაც რომლების მეორე მსოფლიო ომის დროს დაიუყრნენ ან ნებისმეერომში დაიუყრნენ და განსაკუთრებით კი რა თქმა უნდა საქართველოს თავისუფლებისტვის დაღუპულ ბიჭებს უკრაინის უკრაინაში მებრძოლ და დაღუპულ ბიჭებს კარგი იქნებოდა ვინაიდან თუ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ მხრებში გამართული და თავაწეული ერი აუცილებელია რომ გვახსოვდეს და ჯეროან პატივს მიაგებდეთ ჩვენს გმირებს და უნდა გვახსოვდეს რომ საქართველო უპირველესად არის მეომრების ქვეყანა